Natia Mogaladze, Samsakhurma Kakhikaladze, Sabanko Angarishebi Moskova, Sakhamzepo Auditi, Samsakhurma Kartuli Otsnebis, Ertert Leaders, Uka Gaugzamna Shesabamisi Tsereli, Sakhamzepo Auditi, Spinasuri Monitoring, Samsakhurs, Aintereseps, Khvela Transakcija, Romelits Kaladzis Angarishebze, 2011-ից წლიდან განხორციელდა. Koalitsiis advokatebi kanonis darghevaze saubroben. Malkhash Chkadua ganagzobs akhla pirdapir etershi temaze saubars, Malkhas upro konkretulad ra motkhovnit mimartavs Mogaladze Kaladzes da rasats khadeben koalitsiis ert-erti lideris advokatebi. Tamta mekhas bichiravs dokumenti romlis tanakhmadats Kakhi Kaladzes moskhoves is finansuri transaktsiebis chveneba romlis mis sabanko angarize mis pirat sabanko angarize dapiskvida 2011 qlis novembridan dghemde me chemizila sakikitkhot tsitata am gantskhat am tserlidan uprostoret sakhmtsipo auditis samsakhuris mier ofitsialurat mopovebuli informatsii dadastruda rom 2011 qlis novembridan dghemde sakartveloshi litsenzirebul bankebshi arsebul sakmes pirat angarishebze svadasva tsqarobidan chagerichkhat saubaria Kakhi Kaladzeze 7 millionze meti Tanhis Didina Celit Queni Angarishabidan Shet Anelia Nagdi Pulisakit Romis Hajus Mizno Brioba Gaukovalia, that Gantanhebi Gadat Anelia Danish Mlebis, Mitite Bizgarish, Solid Amishem Mokobat, but Homis Tony Dazel Gans Hadaba Haj, Trot Hajus Danish Leba Dasa, but Tsaros Mitabida Sams Pavdi, Samsakos, Sarmuadinot, Data Lure, Documental, Dadas to Rebul Informatia, Amtahit Gahor Cerebuli Sakmian, Bissagats, only Hajabisha Sakam, Esaris Rogos Gitari, Amunarit, Erilda Romils, Ori, Augusto, or Augusto Shabarda, Afikalis, Armadios, Damas. როდესაც კანონი შეცვლილება შევიდა 2011 წლის 28 დეკემბრს. შესაბამისად მისი უფლებამოსილება ითვლება 28 დეკემბრიდან და მას კანონს არ მინიჭებია უკუძალა, შესაბამისად არ აქვს უფლება მოითხოვოს კანონის ამოქმედებამდე განხორციელებულ ტრანზაქციებზე ინფორმაცია. გარდა ამისა, ნათია მოგელაძის სამსახურს არ აქვს უფლება ფიზიკურ პირს მოთხოვოს აღნიშნული ანგარიშების წარდგენა, რადგან მონიტორინგის სუბიექტი შეიძლება იყოს მხოლოდ და მხოლოდ საარჩევნო მიზნის მქონე პირი და საარჩევნო მიზნის მქონე პირად Კახი კალაძე ჩამოყალიბდება მას შემდეგ რაც იგი შესაბამის რეგისტრაციას გაივლის ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში დღეს მას უბრალოდ პოლიტიკური მიზანი გააჩნია რეგისტრაციის შემდეგ მას აქვს ვალდებულება შექმნა საარჩევნო ფონდი და იქ შემოსული და იქიდან გასული თანხების მონიტორინგის უფლებამოსილება გააჩნია მხოლოდ ნათია მოგელაძეს ჩვენ დღეს მივწერეთ წერილი განუმარტეთ რომ აღნიშნული მოთხოვნა არის უკანონო და გამოვთქვით მზადყოფნა რომ ჩვენ არ გვაქვს პრობლემა წარუდგენთ ნებისმიერ ინფორმაციას რომელიც საბანკო ანგარიშებზე განხორციელდა გარდა ამისა უკანონოა უბრალოდ საზოგადოების შეცდომაში შეყვანას გავს ის პუნქტი როდესაც ამბობს რომ სხვადასხვა წყაროებიდან ჩაერიცხავ რადგან საბანკო ანგარიშებიდან ცალსახად ჩანს რომ კახი კალაძის ანგარიშზე ირიცხებოდა მხოლოდ კახი კალაძის ანგარიშებიდან ფული და წყარო უკვე ცნობილია შესაბამისად მოთხონა გაუგებარია ჩვენთვის რომელ წყაროზეა საუბარი გარდა ამისა ჩვენ თხოვთ მიგვითითოს კონკრეტული ნორმა რომლის მიხედვითაც მას აქვს უფლება ფიზიკური პირის ნაღდი ფულის ხარჯვითი ნაწილი მოითხოვოს და მიგვითითოს კონკრეტული მუხლი რომელთაც ფიზიკურ პირს აქვს ვალდებულება თავისი ნაღდი ფულის ხარჯვითი ნაწილი წარადგინოს ნებისმიერ ადმინისტრაციულ ორგანოში არათუ კონტროლის პალატაში ეს წერილი ცალსახად მეუთითებს რომ ეს არის გაგრძელება იმ პოლიტიკური დევნის რომელიც პროკურატურამ დაიწყო და ვერ გააგრძელა იმიტომ რომ ფულის გათეთრების შემადგენლობა არ არსებობდა დღეს მცდელობა არის რომ თქვა კახი კალაძის ფინანსურ რესურსზე კონტროლი განახორციელოს კონტროლის ყოფილმა კონტროლის პალატამ უბრალოდ სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა რომელსაც აღნიშნული უფლებამოსილება არ გააჩნია დონშაო თქვენ ახსენეთ წერილი სადაც ითხოვთ გოგერტულად გაიწეროს თქვა რა მოკლებით მოითხოვა სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა ეს ინფორმაცია იმ შემთხვევაში თუ ეს წერილი არან ვერ წარმოადგენა კონტროლის პალატამ რა იქნება თქვენი მაშინ ჩვენ არ გვაგვაჩნია არანაირი საკანონმდებლო ვალდებულება წარადგინოთ აღნიშნული ინფორმაცია რა იქნება თქვა მათი მხრიდან აი რა მოქმედებებსაც განახორციელებს იმის შესაბამის გადაწყვეტილებებს მიიღებთ ჩვენს დიდი მადლობა მე მაყურებელ შევახსენებ რომ ჩვენს პირდაპირ ეთერში საუბრობდა ადვოკატი შალვა თადუმაძე რომელიც განმარტა მისი აზრით თუ რამდენად უკანონო
და სამართალს სამართლებრივი ჩარჩოში არზის ის წერილი, რომელიც ნათია მოგულაძემ გაუგზავნა კახაკალაძეს პირადი ანგარიშების ტრანზაქციების ინფორმაციის შესახებ. მე შევახსენებ აყოლებას, რომ 25 ივლისს ამ წერილს უძღოდა წინ 25 ივლისის განჩინება, რომლის თანახმადაც კახაკალაძის ყველა საბანკო ანგარიში საქართველოში დააყადაღეს. მიზეზი გახდათ ის, რომ გამოძიებას ჰქონდა გონივრული დასაბუთებული ეჭვი მას სავარაუდო უფროსად იმასთან დაკავშირებით, რომ მისი ანგარიშებიდან ხდებოდა უკანონო შემოსავლების ლეგალიზაცია. თუმცა ამ განჩინებაში, რომელსაც ხელს აწერდა სისხლის სამართლის საქმეთა კოლეგიის ერთ-ერთი მოსამართლე, არც ერთი ფაქტი არ იყო მოყვანილი. გმადლობთ მალხას თემაზე. მალხა შკადოვა შალვა თადუმაძესთან ერთად საუბრობდა. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ნათია მოგელაძის სამსახური კახი კალაძეს პირადი საბანკო ანგარიშების ტრანზაქციას თხოვს.